რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელ Facebook-ში გავრცელდა დოკუმენტაცია, რომლის თანახმადაც ჩანს, რომ ურმან დუმბაძე ზაქარია ქუცნაშვილი არ მასახვედენ და ქართული ოცნების კიდევ რამდენიმე ლიდერი თითქოს და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტთან თანამშრომლობენ. მასალა ქართული ოცნების ერთ-ერთი მხარდამჭერის თამარ თაბუკაშვილის Facebook-ის გვერდზე გავრცელდა. ეს უკანასკნელი კი ირწმუნება, რომ ქმედება აჭარის მთავრობის მიერ არის წახალისებული და საქმის გამოსაძიებლად დღეს პროკურატურას მიმართა. Social Ursel, Facebook, შექმნილი გვერდისა და ამ გვერდზე გამოქვეყნებული მურმან დუმბაძის მაკომპრომიტირებელი მასალების გამავრცელებლის ვინაობის დადგენას მოითხოვს დუმბაძის მხარდამჭერი. თამარ თაბუკაშვილმა ამოთხოვნით დღეს სარჩელი აჭარის პროკურატურაში შეიტანა. მისი ვერსიით პერსონალური Facebook გვერდის უკან კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი დგას, რომელიც აჭარის მთავრობის დაკვეთით მუშაობს. მე მოვითხოვ პროკურატურისგან გამოიძიოს. Ვინ შექმნა ჩემი სახელი და გვარი Facebook გვერდი, სადაც გამოქვეყნდა განცხადება, რომ თითქოს მურმან დუმბაძე არის კუდის აგენტი თუ რაღაც ამდაგვარი განცხადება, რომელიც მე არ გამომიქვეყნებია და გვერდი, რომელიც მე არ შემიქმნია. ეჭვი ზოგადად მაქვს მერაბ გოგობეიძეზე და მის გუნდზე და საერთოდ ზოგადად ვაკეთებ განცხადებას იმის თაობაზე, რომ მერაბ გოგობეიძე რახან არის მურმან დუმბაძის მტერი, ასე ვთქვათ, და მურმან დუმბაძე ამ წუთში დაპირისპირებულია თავრობის აპარატთან. Თავრობის აპარატიდან მართავენ მურმან იმას მერაბ გოგობერიძეს. ძალიან მარტივად სულ მალე დავამტკიცებთ, რომ აღნიშნული დოკუმენტი არის ყალბი და ვარაუდის ალბათობის მაღალი ხარისხით იგი დამზადებულია თვით მერაბ გოგობერიძის მიერ. ფიქრობ, გოგობერიძე განაწყენებული იყო იმის გამო, რომ ვერ დააწყებინეს მას სამსახური და ვიღაცების დავალებით ის ახდენს დუმბაძის დისკრედიტაციას. ფრაუდებებს კორუფციასთან ბრძოლის ცენტრის ხელმძღვანელი უარყოფს და აცხადებს, რომ ამით მურმან დუმბაძის გუნდი მის დისკრიმინაციას ეწევა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სამარცხვინო თამარ თაბუკაშვილი აჭარაში რასაც დისკრედიტაციას ეწევა, როგორც ჩემი ასევე აჭარის თავრობის, პროკურატურამ და დაადგინოს ჩემი დანაშაულის ქმედებს, ჩავიდინე თუ არა დანაშაული, გამოაქვეყნე თუ არა, ესე შემდეგ. მე საჯაროდ ვამბობ კიდევ ერთხელ, ის რაც ვიხილე, მე დიახაც, მე ჩემს Facebook-ის გვერდზე იქნა გამოგზანელი, მე ვალდებულად ჩავთვალე, როგორც საჯარო ინტერესებიდან გამომდინარე, როგორც მაღალი თანამდებობის პირი, გამომეკვეყნებია ის, რაც ვიხილე მურმან დუბაძის, რომ ის თანამშრომლობს უშიშროების თანამშრომლობს და უშიშროების სამსახურებთან. საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი მიიჩნევს, რომ თაბუკაშვილს მსგავსი სულელეებზე პროკურატურისთვის არ უნდა მიემართა. დუმბაძე თვლის, რომ მისი გუნდის დამარცხება შეუძლებელია. ამ სისულელეზე პროკურატურაში არ უნდა წახვიდე და არ უნდა იკამათო, იმიტომ რომ ჩვენ უფრო მნიშვნელოვანი საქმეები გვაქვს გასაკეთებელი, რა ვიცი, ჯანდაცვა არის მისახედი. ეს გუნდი არსებობდა 20-30 წლის წინ, ამ გუნდის დამარცხება არის შეუძლებელი. ეს გუნდი არის საზოგადოება, ეს ხალხი. საიესი იურისტი გია ქარცევაძე მიიჩნევს, რომ უპირველესი რაც საგამოძიებო უწყებამ უნდა გააკეთოს და ადგინოს არის თუ არა სახელმწიფო საიდუმლო შემცველი აღნიშნული დოკუმენტაცია. პირველ რიგში შესაბამისად უწყებო უნდა მოიძიოს, რამდენად ნამდვილია ეს დოკუმენტაცია, რამდენად შეესაბამება ეს დოკუმენტაცია იმ ხარისხს, რაზეც დატანილია ეს, ხოლო თუ აღმოჩნდება, რომ ეს არის სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, იქნება სისხლისმართლებრივი პასუხისმგებლობის საფუძველი. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში თამარ თაბუკაშვილის სახელით გვერდი შეიქმნა, სადაც თითქოს და სხვადასხვა პოლიტიკოსების კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტთან თანამშრომლობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია გამოქვეყნდა.